მოგესალმებით, ეთერში რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. მე ვარ გოგი გვახარია და მიმყავს ეს გადაცემა. გოჩა ლეჟავა არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი და წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, პოლიტოლოგ ზურაბ მენახარიშვილს. ორი დღის წინ კავკასიურ სახლში გაიმართა სირიის ომის კონტექსში, როგორც ამობენ ორგანიზატორები, ქურთი ხალხის გეოპოლიტიკური, გეოკულტურული და გეოეკონომიკური გაიმართა დისკუსია, რომელიც განიხილავდა ქურთი ხალხის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობას სირიის ომის კონტექსში. Ну, ასე ამობენ ორგანიზატორები და არ ვიცი რამდენად ზუსტია, მაგრამ ალბათ ბატონი ზურაბი თვითონ გვიამბობს, როგორ ჩატარდა ეს შეხვედრა. ქურთების საკითხი ძალიან აქტუალური გახდა ალბათ კიდევ უფრო მეტად ამ დღეებში თურქეთში ჩატარებული არჩევნების კონტექსში და ბატონი ზურაბის მოხსენება და მისი დისკუსიის თემა იყო ქურთების საკითხი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესები. ანუ ფაქტობრივად ჩვენ საუბრობთ ქურთების საკითხზე თურქეთის კონტექსში, სირიის კონტექსში და ერაყის კონტექსში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო საკითხია. საქართველოში ცხოვრობენ იეზიდები, ისინი არიან ჩვენი საზოგადოების წევრები, თუმცა ბევრი თავს მიჯნავს სწორედ ამ ქურთების ასია, ხო? ბევრი, ანუ ამბობენ რომ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ერაყში. სხვაგანაც, ერაყშიც კი განსხვავებულია. და მოდით ასე დავიწყოთ, მე მაინტერესებს ეს ჩამოთვალე: სირია, თურქეთი, ერაყი. თავად ქურთებიც სირიაში, თურქეთში და ერაყში თვლიან თუ არა რაღაც თავიანთ თავს ერთობის ნაწილად, თუ მაინც განსხვავებულად აღიქვამენ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის და დიდი მადლობა, რომ ეს უთმობთ ასეთ მეტად მნიშვნელოვან საკითხებს, რაც დღევანდელ ახლო აღმოსავლეთში ვითარდება და მათ შორის გარკვეულწილად ეხება ჩვენს ქვეყანასაც. ქურთების საკითხი აქტუალურია, როგორც თქვენ ძანეთ, აი სამი, ძირთადად სამი ქვეყნის კონტექსტში, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია ირანიც, მაგრამ დღეს ჩვენ ესე ვთქვათ, ვისაუბროთ ერაყის შემთხვევაში, სირიასა და თურქეთში შემთხვევაში. დავიწყოთ ერაყიდან. ძალიან კარგი შეკითხვა, არის თუ არა საერთო იდენტობა ქურთებს შორის, საერთო ეროვნული ბაზისი. ეს ძალიან კარგად ჩანს ერაყის შემთხვევაში, რომ ესეთი იდენტობა ჯერჯერობით არ არსებობს. ეს უნდა ვთქვათ, რომ ქურთული საზოგადოებები განსაკუთრებით ერაყში არიან უფრო მეტად ტრაიბალურ მოწყობაზე ჩამოყალიბებული საზოგადოებები და ისინი უფრო თავს აიდენტიფიცირებენ როგორც ერთი ტომის წევრები და არა როგორც ვთქვათ ერთი დიდი ერთობის წევრები, რასაც ვთქვათ შეიძლება ქურთული ერი ერქვას. ანუ ისინი ამბობენ, რომ არიან ერაყელი ქურთები. კი, არიან ერაყელი ქურთები, თუმცა როგორც ასეთი ამ ერაყელ ქურთებს შორისაც ძალიან დიდი განსხვავებაა, იგივე სულეიმანიელი ქურთები და იგივე ერბილერი და თქვა დოჰუკელი ქურთები, რომლებიც სხვადასხვა ენებზე საუბრობენ, ქურთული ენის სხვადასხვა დიალექტებზე, სხვადასხვა პარტიებს უჭერენ მხარს. ეს ძალიან კარგად ჩანს პარტიულ სპექტრის შემთხვევაშიც. თუ თქვა ჩრდილოელი ქურთები, ანუ ერბილელი ქურთები უჭერენ მხარს ბარზანის პარტიას, ანუ ერაყის ქურთისტანის დემოკრატიულ პარტიას, მაშინ როცა სამხრეთელები უკვე უჭერენ მხარს პატრიოტთა კავშირს და უკვე ახალშექმნილ გორანის მოძრაობას, ანუ 2010 წელს შექმნილ გორანის მოძრაობას. ანუ რო შევაჯამოთ ერაყის ქურთისტანში ერთიანი ეროვნული ბაზისი, როგორც ასეთი ეროვნული ერის არ არსებობს, ის უფრო არის ტომობრივი მოწყობა, თუმცა უკვე შეიმჩნევა გარკვეული ეტაპები ამ ერის განვითარების შემთხვევაშიც, ერაყის შემთხვევაშიც. ნუ ეს ალბათ დაკავშირებულია იგივე ეკონომიკურ განვითარებასთან, საზოგადოების გარდაქმნასთან. სოციალურად ეს ტიფენა არის მაინც? არა, რასაკვირველია, როგორც კი რასაკვირველია, ყველგან არსებობს სოციალური განსხვავებები, მათ შორის ერაყის ქურთისტანშიც რასაკვირველია არსებობენ შედარებით უფრო მაღალი ფენის წარმომადგენლები, ასევე დაბალი ფენის წარმომადგენლები. აქ ძალიან მკაცრი იერარქია, შეგვიძლია ვთქვათ, ამ საზოგადოების ფენებს შორის. თუმცა უკვე აი ურბანული მოსახლეობა, ქალაქის მოსახლეობა, რომელსაც ალბათ აქვს მეტნაკლებად უმაღლესი განათლება და ძირითადად ახალგაზრდა მოსახლეობა, მათ უკვე განსხვავებული იდენტობა გააჩნია და ისინი გარკვეულწილად დაშორდნენ ამ ტომობრივ საწყის და უკვე იწყება ერთგვარი ეროვნული თვითშეგნების ჩამოყალიბება და ახალი საერთო ბაზისის მოძიება, ნუ რაც შეიძლება გაერთიანოს ყველა ტომის ქურთი და მათ შორის შეიძლება ვთქვათ რაღაცა საერთო ენის გამოძებნაც იეზიდებთან, ასირიელებთან, ქრისტიანებთან და მათ შორის არაბებთან. ჩვენ არ დაგვაუწეს, რომ მათ შორის არიან სუნიტები, არიან შეიტები, განსხვავებული ხო? ძირითადად კი, ერაყის ქურთისტანის ძირითადი მოსახლეობა გახლავთ სუნიტი ქურთი, თუმცა ასევე არიან იეზიდური რელიგიის წარმომადგენლებიც, ეს სრულიად სხვა რელიგია, მას აქვს მისი წესები ჩამოყალიბებული, ასევე ეს არის არამხოლოდ რელიგია,
არამედ ეს არის ცხოვრების ერთგვარი წესი, რომელიც თავიანთ თავს ქურთებს უწოდებენ ერთნიც და მეორენიც, აი ეს მაინტერესებს. სუნიტი ქურთები რა თქმა უნდა საკუთარ თავს ქურთებს უწოდებენ, თუმცა იეზიდების დიდი ნაწილი საკუთარ თავს ქურთად არ მოიხსენიებს, მათ აქვს უფრო მეტად იეზიდური იდენტობა. ამას თავისი განმაპირობებელი ეს არის ის ხალხი, რომელთაც ყავთ თავიანთი ნაცნობები საქართველოში, ხო, როგორც ხვდები. დიახ, და არამხოლოდ ნაცნობები, ნუ უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ისინი მკვიდრი მოსახლეობა არიან საქართველოს, ნუ იმის გამო რომ უკვე თითქმის ერთ საუკუნეს შესრულდა მათი გადმოსახლებიდან საქართველოში 1918 წელს მოხდა ეს დიდი პროცესი, მას შემდგომ რაც რუსეთისა და თურქეთ შორის შემდგარი შეთანხმების საფუძველზე რუსეთის მიერ მიტაცებული ტერიტორიები დაუბრუნდა თურქებს და იმის გამო რომ იეზიდები მხარს უჭერდნენ რუსებს, იმის გამო რომ ოსმალეთის იმპერიაში ისინი განისტინდნენ როგორც ეთნიკურ ისე რელიგიურ დევნას თურქების ოსმალების მიერ, იძულებულნი გახდნენ რომ გადმოსახლებულიყვნენ სომხეთსა და საქართველოში, თბილისში ჩამოვიდნენ და მას შემდგომ ესე ვთქვათ არიან საქართველოში ცხოვრობენ. მათ გაიარეს რამდენიმე ტიპის გარდაქმნა ქართულ საზოგადოებაში, იმის გამო რომ მანამდე ისინი იყვნენ რურალური საზოგადოებაში ცხოვრობდნენ, სოფლის მოსახლეობა იყო, საქართველოს ჩამოსვლის შემდგომ ისინი ძირითადად დიდ ქალაქებში დასახლდნენ. ამიტომ მოუწიათ, ესე ვთქვათ, შრომის საერთო დანაწილების შეცვლა, ასევე მოუწიათ ცხოვრების წესის შეცვლაც. ისინი თავდაპირველად კომპაქტურად ცხოვრობდნენ იეზიდების საქართველოში, მაგრამ მოგეხსენება თბილისის ურბანული განვითარების გამო იეზიდური უბნების გარკვეულ წილად სახით აღარ არის, რაც იყო და ასე ვთქვათ, იეზიდთა კომპაქტურ დასახლებას ქალაქს მოედო და უფრო გაიშალა. ზურაბ, აი მე დასაწყისში აღნიშნე, რომ შეიძლება ყურს ჭრის ეს ფრაზა თქვენ დისკუსია მაქვედულობაში, ქურთი ხალხის გეოპოლიტიკური, გეოკულტურული და გეოეკონომიკური მნიშვნელობა. შეიძლება რაღაც უხეში ფრაზა არის, მაგრამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადამიანების როლი სწორედ პოლიტიკურ ცხოვრებაში და ამიტომ ვახსენე თურქეთი და მაგრამ სანამ გადავიდოდეთ თურქეთზე და არჩევნებზე, რა თქმა უნდა სირია უნდა გავიხსენოთ. აქ მართლა ძალიან საინტერესო სიტუაცია არის, იმიტომ რომ თურქეთი ტერორისტებად მიიჩნევს ამ ადამიანებს, ამ დროს დიახ სირიელი ქურთები, როგორც მე ვიცი, თანამშრომლობენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დასავლურ ძალებთან, ასია, ხო? დიახ. ანუ ისინი არიან ფაქტიურად, მათ შეიძლება გამოიწვიონ და გაამძაფრონ კონფლიქტი დასავლეთსა და თურქეთს შორის. შეგვიძლია ისე ვთქვათ, დიახ. მათი როლი როგორია მაინც? აი ახლა სირიაში მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით. კი ბატონო. კეთყვით მაგასაც, თუმცა 2020 წლის ერთი წინდადებით შევეხები ისევე ერაყისაც. ერაყში გასულ წლის 25 სექტემბერს ჩატარდა რეფერენდუმი დამოუკიდებლობის და მიუხედავად იმისა, რომ ამ რეფერენდუმს არ მოყოლია შემდგომი კმედი ნაბიჯები, იმიტომ რომ ერაყის საკონსტიტუციო სამართლო მიგი უკანონო ცნობა და შემდგომ კირკუკის ოპერაციის შედეგებით ეს სრულად გადაიფარა, თუმცა მაინც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პროტო სახელმწიფოებრივი ჩანასახები უკვე იწყება და უბრალოდ გრძელდება ერაყის ქურთთან. რაც შეეხება სირიას, მართალი ბრძანდებით, ქურთები ძალიან დიდ როლს თამაშობენ სირიაში და სამხედრო დაპირისპირებაში. ისინი აკონტროლებენ სიდიდით მეორე ტერიტორიას ბაშარ ალ-ასადის რეჟიმის მიერ კონტროლებადი ტერიტორიების შემდგომ და პრაქტიკულად წარმოადგენენ ერთ-ერთ მთავარ აქტორს ამ ომში. მათი მთავარი მოკავშირე გახლავთ მართლა დასავლური ძალები, უფრო კონკრეტულად კი ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი იკვეთება აქ და ისინი ებრძვიან ისლამურ სახელმწიფოს და გარდა ამისა ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, რომლებიც თავდაპირველ ხანებში რეჟიმში ებრძოდნენ, თუმცა ბოლოს უკვე აფრინის ოპერაციის დროს თურქურთების წინააღმდეგ დაიწყეს თურქეთის მხარდამჭერი ოპერაციის დროს ბრძოლა და ასადის რეჟიმს. ასადის რეჟიმსაც, თუმცა ეს ძალიან კომპლექსური საკითხია. არის პერიოდები, როცა ისინი ებრძვიან ასადის რეჟიმს, თუმცა არის პერიოდები, როდესაც ისინი თანამშრომლობენ. მაგალითისათვის, აიაფრინის სპეცოპერაციის დროს ისინი თანამშრომლობდნენ თურქეთის და ოპოზიციის წინააღმდეგ, მაგრამ მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც ერზორის რეგიონში ასადის რეჟიმს გაუჩნდა პრეტენზიები, ვთქვათ, გარკვეულ ტერიტორიებზე და მათ შორის რაღაცა მცირე დაპირისპირება იყო ასევე რაკას შემთხვევაშიც, იმის გამო რომ ქურთებმა აიღეს ისლამური სახელმწიფოს ყოფილი დედაქალაქი რაკა და ამაზე თავის მხრივ პრეტენზია რა თქმა უნდა ჰქონდა ასადსაც, იმიტომ რომ ეს მორალური და ეს ემოციური ფაქტორია უდიდესი, რომ ასე ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს დედაქალაქი აიღო რომელიმე ძალამ. ნუ აი ამის გამოც გარკვეული დაპირისპირება იყო მათ შორის, თუმცა როგორც ასეთი რომ გამოკვეთილი მტრები არიან ამ ეტაპზე, ბრძოლის ამ ეტაპზე, ესეცი სახე არ აქვს ამას, თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ მას შემდგომ რაც სრულიად დამარცხდება ისლამური სახელმწიფო და ასადი იმ ანკლავებს, რომლებსაც ახლა ვთქვათ ოპოზიციები
აკონტროლებენ აიღებს. სავარაუდოა რომ მათ შორისაც მოხდება ან ვერ აიღებს. ან ვერ აიღებს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ საბედნიეროდ. აი ან რუსო ლაპარაკობთ ასადის ოპოზიცია. მე არ გულისხმობ ეგეთ წოდებულ ისლამურ სახელმწიფოს. აქ გულისხმობთ სწორედ ქურთებს თუ არა? არა. არა. ოპოზიციას ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიყენებთ ჩვენეული გაგებით, თქვათ დასავლური გაგებით, ან არ არის პოლიტიკური, არ არის პოლიტიკური ოპოზიცია და პრაქტიკულად მას არ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, რაღაცა ოპოზიციისთვის დამახასიათებელი მახასიათებლები მივაკეთოთ. ეს არის გარკვეული ჯგუფები, გასამხედროებული ჯგუფები, რომლებსაც ბრძოლის პირველ ეტაპზე გააჩნდათ გარკვეული პოლიტიკური მხედვა, თუ როგორ უნდა ყოფილიყო სამომავლოდ სირიის საკითხი, რეჟიმის სულად ასე შემდგომ და ასე შემდგომ, თუმცა დღესდღეობით უკვე აი ეს ყოველივე არის ძალიან სეკულარი ოპოზიციის შემთხვევაშიც უკან გადაწეული და წინ არის წამოწეული, ასე ვთქვათ, ნუ ისლამის როლიც ამ ოპოზიციის ძალიან დიდი ნაწილი არის ისლამისტი, რადიკალი, ფუნდამენტალისტი, ნუ არ მოვერიდებით ამ სიტყვების თქმას, იმიტომ რომ პრაქტიკულად ძალიან დიდი ნაწილი სწორედ იგივე ხედვით არის, რაც პრაქტიკულად ისლამურ სახელმწიფოს გააჩნია, თუმცა მათ შორისაც არსებობს დაპირისპირება. და მეორე ნაწილი შედარებით სეკულარული ოპოზიციის, სამწუხაროდ მოხდა ის, რომ მოექცა სხვადასხვა რეგიონში დაინტერესებული ძალების გავლენების ქვეშ და მათი ინტერესი, რომ ვთქვათ, დემოკრატიული საზოგადოების სამომავლო დაშენება და ასე შემდგომ, რაც ვთქვათ 2011 წელს იდგა დღის წესრიგში, უკან არის გადანაცვლებული. ნუ ამ შემთხვევაში მაგ ის ძალები, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს აფრინის სპეცოპერაციაში თურქების ხალხთან. დასავლეთ ვის უჭერს? დასავლეთ, ანუ ვის იმედია, ასე რომ ვთქვათ, დასავლეთ აქვს ქურთების იმედი, რომ ვთქვა, დასავლეთს აქვს ქურთების იმედი, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ამბოხებულებისა და ოპოზიციების, ასე ვთქვა, სისტემური ხასიათი არ არსებობს აქ. ისინი, ნუ, ძალიან დაყოფილი არიან, ყველა ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძვის და მათ ისინი ვერ გამოდგებიან სტაბილურ და დასაყრდენად ამ შემთხვევაში. ამიტომ ამერიკის შეერთებული შტატებს, საფრანგეთს, გერმანიას და ვთქვა, ეს დანარჩენ ევროპულ თუ დასავლურ ძალებს ერთადერთი მხარდაჭერი, ვინც შეიძლება ამ რეგიონალურ კონტექსში განვიხილოთ, მათი არის, რა თქმა უნდა, ქურთები და ის ტერიტორიები, რომელსაც აკონტროლებს ჩრდილოეთ სირიის დემოკრატიული ფედერაცია. ნუ ესენი ქურთები არიან საკმაოდ კარგი მებრძოლები, მათ წარმატებით გაართვეს თავი ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლას, ნუ ძალიან დიდი ტერიტორიები გამოსტაცეს მას და დღესდღეობით აკონტროლებენ იმ ტერიტორიებსაც, რომელიც არასდროს არ ყოფილა ქურთული მოსახლეობით დასახლებული. ეს იყო ძირითადად სუნიტი არაბებით დასახლებული, თუმცა აი ამ გარემოებამ მათ შეძინათ კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა და კიდევ უფრო დიდი ძალა ამ შიდა რეგიონალურ დაპირისპირებაში, იმიტომ რომ მათ უკვე გააჩნიათ გარკვეული რესურსი, რითაც შესაძლებელია სამოლო მოლაპარაკებების წარმოება, ან ვთქვათ, გააჩნიათ გარკვეული ნავთობის რესურსები, რითაც შესაძლებელია მათი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური სტაბილურობის მიღწევა. გარდა ამისა, მათ აქვთ ამერიკის მხრიდან ჭიდრო ხარდაჭერა სამხედრო, ვთქვათ, დახმარების თვალსაზრისით, თუმცა ბოლო პერიოდში ალბათ იყო საუბრები იმ შესახებ, რომ შესაძლებელია ეს გადაიხედოს, მაგრამ ჯერჯერობით მაინც, ასე ვთქვათ, ამერიკა რჩება ქურთების ძირითად მოკავშირედ და ის უზრუნველყოფს იმას, რომ ვთქვათ, თურქეთს არ გააჩნდეს კიდევ უფრო მეტი ინტერესი სირიის ქურთების მიმართებაში, არ დაიკავოს კიდევ უფრო მეტი ქალაქი. მას სურვილი ჰქონდა, რომ აფრინი შემდგომ დაეკავებინა სხვა ქალაქებიც, რომლებიც მდებარეობდა ჩრდილოეთ სირიაში, თუმცა, ანუ ამერიკის, ასე ვთქვათ, ხარდამჭერამ, ნუ, განაპირობა ის, რომ არის შესაძლებელი, რომ ტერიტორიული პრეტენზიებიც გაუჩნდეთ სირიაში. Ну ჩვენ ვიცით, რომ პრინციპში დიახ, საუბარი არის მაინც ქურთ სახელმწიფოს აღდგენაზე, ხო, ეს იდეა ტრიალებს სივრცეში მსოფლიოში. კი, რა თქმა უნდა, ეს გათვალისწინებული იყო კიდევაც 1920 წელს სევრისავით, თუმცა მოგეხსენებათ, ეს ავი არ შესრულდა და ქურთებმა სახელმწიფო ვერ შექმნეს. მაგრამ დღეს რა მდგომარეობა? დღეს სირიაში გვაქვს დე-ფაქტო სახელმწიფო, რომელსაც გააჩნია მისი ყველა დეტალი, რაც უნდა გააჩნდეს ნებისმიერ სახელმწიფოს. გააჩნია კონსტიტუცია, გააჩნია ადგილობრივი თვითმმართველობა, ლობა, ტერიტორიული მოწყობა, საკანონმდებლო ორგანოები და თქვა სათადბირო ორგანოები, როგორც ადგილობრივ დონეზე, ისე ცენტრალურ დონეზე, აქვს ადმინისტრაციული დაყოფა, აქვს სამხედრო თავდაცვითი ძალები, ანუ სირიის დემოკრატიული ძალები.
და გარდა ამისა, ნუ აქვს განათლების სისტემა, ეკონომიკა, გარკვეულწილად ეკონომიკა, რომელიც აშკარად განიცდის, ვთქვათ, აპოისმის, ანუ ოჯალანის მიერ შექმნილი, ვთქვათ, იდეოლოგიის, ოღონდ გავლენებს, ოღონდ 90-იანი წლების გავლენებს, მანამდე ის გაცილებით უფრო მარქსისტ-ლენინისტურ იდეებზე იდგა, თუმცა 90-იანი წლებიდან უკვე ის იცვლის თავის პოზიციებს და უკვე აყალიბებს ეგრეთ წოდებულ დემოკრატიულ ფედერალურ რაღაცა. მას მე რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა და რაც ფინანსურად მას შემდგომ გაუჭირდათ. ესე ამბობენ ფედერალურად. ამის მეორე მიზეზი გახლავთ ის რომ ციხეში მოხვდა და ეგრეთ და გადაიაზრა რაღაცები სხვადასხვა ევროპელი და არის ესეთი მოსაზრება გავცემ რომ გადააზრებინეს. ну ты ასეთი აზრიც გამიგია რომ კომპრომისზე წავიდა იმიტომ რომ ნუ უბრალოდ სხვა გზა აღარ ქონდა ხო შესაძლებელი კომპრომისი ნუ არსებობს ახლა ეს არსებობდა უფრო სწორად შედგა ერთგვარი მშვიდობის პროცესი ქურთულ კომუნისტურ პარტიასა და თურქეთ შორის თუმცა ეს პროცესი რა თქმა უნდა არ არის სტაბილური და კოლავ ითვლება ტერორისტულ ორგანიზაციად თურქეთის შემთხვევაში რასაკვირველია კი ტერორისტულ ორგანიზაციას და დასავლეთის ძალიან ბევრ ქვეყანაში ვიცი ხო ეს არის საინტერესო ოღონდ აი ეს პროცესი მოხდა მანამდე სანამ თქვა სირიაში დაიწყებოდა შეერაგებული კონფლიქტი და ქურთები რაღაცა ასე ვთქვა პროტო სახელმწიფოებრივი წარმონაქმ შექმნენ ამის მანამდე იგივე ერდოღანის და მისი წინამორბედების პოლიტიკაც იყო გაცილებით პროდასავლური და იმღირებულებებს ემყარებოდა, ნუ ერდოღანის შედარებით ნაკლებად, მაგრამ იმღირებულებებს ემყარებოდა, რასაც დასავლური ცივილიზაცია როგორც წესი აღიარებს, ხო? მაგრამ ეხა თანამედროვეობაში უკვე დღეს რო ვისაუბროთ, თქვათ, რამდენად შეიძლება დასავლელი სახელმწიფოების მხრიდან სირიის ფედერალური დემოკრატიული, ანუ ჩრდილოეთის დემოკრატიული ფედერაცია აღიარონ, თქვათ, ტერორისტულ ორგანიზაციას, რომლის დიდი სურვილიც აქვს, თქვათ, თურქეთს, ნუ დღეს უკვე ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგებოდა, იმიტომ რომ სულიად სხვა რეალობაა, დღეს უკვე ქურთები დასავლელი ლიდერების და დასავლური სახელმწიფოების თვალთახედვაში არიან, ნუ ერთ-ერთი სტაბილური მოკავშირეები რომლებიც შეიძლება იყვნენ სირიის ადგილობრივ დონეზე და შესაბამისად კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ის ფაქტი, რამდენ შეიძლება ამ ხალხის უკვე თქვა ტერორისტებად მონათლო, მაგრამ ასევე ისიც უნდა თქვა, რომ ნუ ხალხის არა, მაგრამ პარტიის. ხო, მაგრამ ასევე ისიც უნდა თქვა, რომ ამ შემთხვევაში როგორც ასეთი კომუნისტური პარტია არ არის სირიაში. ანუ ის თურქების აზრით, რა თქმა უნდა, ის აფილირებულია ეს დემოკრატიული პარტია ამ პარტიასთან, თუმცა მაინც ის გამოყოფილია, მიუხედავად იმისა, რომ დიდი იდეოლოგიური თანხმედრა აქვს მასთან, ის არ არის, თქვა, კომუნისტური პარტიის სახე არ აქვს მას. ამიტომ თურქეთის სახელმწიფოს მცდელობა რომ დაუკავშიროს თქვათ ეს ორი სუბიექტი ერთმანეთს, ну ამ შემთხვევაში დასავლეთ მხრიდან არ არის იმდენად დაფასებული რომ ეს მართლაც ესე მოხდეს და აღიარონ. Ну ასე თუ ისე დასავლეთი ალბათ ხედავს რომ ხო რა სეკულარულ უფრო მეტი, ეს სეკულარული ტენდენცია უფრო მეტი არის ხო ამ მოძრაობაში. კი, სხვათა შორის არა მხოლოდ სეკულარიზმი, იგივე ქალთა ემანსიპაციის საკითხი, გაიგრძელა თქვათ მრავალწოლიანობა, არასრულწოვნების გათხოვება, თქვათ ქალთა ექსპლუატაცია, სხვათა შორის იყო ესეთი ფაქტებიც რომ თქვათ ვალის დაბრუნების სანაცვლოდ თქვათ ქალების გადაცემა, ნუ გვაქვს ესეთ შემთხვევები ახლა აღმოსავლეთის სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს ყოველი არ ხდება ქურთისტანში, სირიის ქურთისტანში შემთხვევაში და ის გაცილებით უფრო რეფორმისტული ამ თვალსაზრისით იმ გარემოსთან შედარებით, სადაც ის მდებარეობს. ირგვლივ წარმოვიდგინოთ, რომ არის სულ კონსერვატორული საზოგადოება. სხვა ძალა არ არის. არ არის და ამ კონსერვატორულ და ხშირად რადიკალურ საზოგადოებაში არის ერთი პატარა კუნძული, ნათელი, რომელიც იზიარებს იმ ღირებულებებს, რომელიც როგორც წესი ახლო აღმოსავლეთში არ უნდა წარმოშობილიო. დიახ. და ალბათ გასაგებია უკვე თურქეთის სიტუაცია თურქეთშიც, ხო, და ძალიან საინტერესოა, უბრალოდ ვეღარ მოვასწარე გადამოწმება ინფორმაციის არჩევნები თურქეთში, უბრალოდ არჩევნებში როგორი იყო ქურთების პოზიცია. ხო. თურქეთში არსებობს ერთი პროქურთული პარტია, ნუ გარდა ქურთებისა ის რომელიც არის პარლამენტში. კი, არის პარლამენტში, სხვა შორის ის ერთ-ერთი უმცირესობის ერთ-ერთი პარტია. რომელმაც ეს ცნობილი 10%-იანი ზღვარი გადალახა. და ის მხოლოდ ქურთები არიან. არა მხოლოდ ქურთები. ეს აერთიანებს როგორც ქურთებს, ასევე იმ თურქებს და სხვა თქვათ ეთნიკურ ჯგუფებს, რომლებიც თურქეთში ცხოვრობენ, რომლებსაც გააჩნია გარკვეული ესე თქვათ მოდერნული ხედვები, იგივე თქვათ ქალთა უფლებები, უმცირესობის უფლებები, შრომითი უფლებები და ასე შემდგომ და ასე. ეს მთავარი ოპოზიციაა. ამ თავი ოპოზიცია არ არის, თუმცა ოპოზიციური ჯგუფია, რა თქმა უნდა, ეს გახლავთ ხალხთა დემოკრატიული პარტია, რომელმაც
რომელმაც ამ არჩევნებში რომელიც ახლახან ჩატარდა და სადაც ესე ვთქვათ იმ რეფერენდუმის შემდგომ გაერთიანეს საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები ორივე ერთხელ ტარდება ეს საკონსტიტუციო ცვლილებების მიხედვით მოიპოვეს 11%, რაც ნამდვილად არ არის ესე ვთქვათ ამ პირობებში ცოტა, მაშინ როდესაც მისი პარტიის ორივე ლიდერი დაპატიმრებულია და მათ შორის პოდიშის საპრეზიდენტო კანდიდატიც სელჰადიმ დემირთაშიც საპატიმრებული გახლავთ დემირთაშიც და ამ პირობებში ამ პარტიამ მაინც მოაგროვა გარკვეული ელექტორალური ხმა. თუმცა აქ საინტერესოა ის, რომ მართველი პარტია, სამართლიანობისა და განვითარების, ანუ ერდოღანის პარტია, ალიანსში იმყოფება ისეთ პარტიასთან, ნაციონალისტური მოძრაობის პარტიასთან, რომელიც არის წმინდად ანტიქურთულ შეგვილია ესეც უწოდოთ და ასევე არის თქვათ იმ ღირებულებების აძინამდე, რასაც ეს პარტია თქვათ უჭერს მხარს. შესაბამისად, ნუ ჩვენ უნდა ველოდოთ იმას, რომ მომავალში მართველი თურქეთის მართველი ხელისუფლების მხრიდან, ნუ არ უნდა იყოს იმის მოლოდინი, არ უნდა ქონდეს იმის მოლოდინი, რომ თქვათ კარდინალურად შეიცვლება ქურთებთან მიმართებაში ურთიერთობები და გარკვეულ თქვათ სტაბილიზაციასთან მქონდეს საქმე თქვათ ქურთებთან მიმართებაში მოსახლეობაც, ნუ ქურთული მოსახლეობასა და თურქულ იმ პარტიის ამორჩეულ შორის, რომ თქვათ რომელმაც გამიმარჯვა, არის დიდი პოლარიზაცია და შესაბამისად ძნელია საუბარი თქვათ სამომავლოდ დათმობებზე ან ასე შემდგომ. თან აქვე არ უნდა დაგვაიწყოს ისიც, რომ ამ პარტიამ ცნობილია არ შემდგარი ეგრეთ წოდებული გიულენის აჯანყების შემდგომ, რომელიც სოფიის აზრით არის გიულენის ციხეშია. კი, თუმცა ერთი ფაქტორი ისაა, რომ მან არ დაუჭერ მხარი ამ აჯანყებას, მან თქვა რომ ეს არის სამხედრო ძალით, ანუ არადემოკრატიული ძალით, ასე ვთქვათ, გადატრიალებისობა და ეს გამოიჩინა ამას, თუმცა მიუხედავად ამისა ერდოღანის ხმედაბა მაინც განსხვავებული იყო და ძალიან ბევრი, კი, ძალიან ბევრი. მაგრამ პარტია არ აიგრძალა. პარტია არ აგრძალა განსხვავებით, ნუ კომუნისტური პარტიისგან, პარტია არ აგრძალა არსებობს, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი ელექტორალური მხარდაჭერა გააჩნია და ეს პრაქტიკულად გამოუცხადებელი ომის მდგომარეობაში ჩაყენებას ნიშნავს, რომ ისე ვთქვათ, ის ხმა რაც გააჩნია თქვა ქურთულ მოსახლეობას, ისიც რო აღარ ისმოდეს, ნუ მაშინ პროცესები უმართავი იქნებოდა, იმიტომ რომ ნუ ერთგვარად პარლამენტი და ეს სახელმწიფოებრივი სისტემა აი ამ გარკვეულ ხმის გამოვლენის საშუალებას იძლევა და ამ ხრივ ცოტა გარკვეულ ბალანსის საშუალებას იძლევა. თუ ესეც აღარ იქნებოდა, ანუ თუ პარტია აიგრძელებდა, ნუ ამის სამართლებრივი საფუძველიც არ არსებობდა, თუ აიგრძელავდნენ ამ პარტიასაც, მაშინ ნუ გარკვეული პრობლემები გვექმნებოდა უკვე სახელმწიფოსა და მოსახლეობას შორის, ნუ რაც რასაკვირველია, ზედმე თავისთავად იყო და იმის ფარგლებში, რომ თურქეთს ამჟამად აქვს ეკონომიკური კრიზისი, ნუ ეს ალბათ არავის ხელს არ აწყობდა. და ბოლო კითხვა, თქვენ თქვით, რომ ამ დისკუსიაზე იეზიდებიც მოვიდნენ და ხო, თბილისელია, ასე ვთქვათ. დიახ, ხო, თბილისელი ქურთები, როგორც შეათავომე ხოლმე. საინტერესოა, ძალიან მაინტერესებდა თუ გამოთქვეს მათ აზრი. აი, მოიაზრებენ თავიანთ თავს უფრო ვისთან? ჩვენ დავასახელეთ ერაყელი ქურთები, თურქეთის ქურთები და ქურთები სირიაში. ვისთან არიან უფრო ახლოს? აი, მათი იდენტობა ვისთან უფრო? თუ ამაზე არ ყოფილას. კეთყვით. ანუ როგორ წესი ქართველი ეზიდები, ნუ განყენებული ჯგუფია, მეტნაკლებობი ავტონომიური ჯგუფია, რომელსაც საათი ხნის განმავლობაში დაკარგული ჰქონდა კავშირი იგივე თურქეთის, სირიის, ირანისა და ერაყის ქურთებთან, გამომდინარე იქიდან, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდის განმავლობაში ნუ პრაქტიკულად ეს კულტურული თუ სხვა სახის ურთიერთობები, ნუ მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირი უჭერდა ქურთების მოძრაობებს ხარს იმ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, მუშათა პარტიას. კი, არა მხოლოდ ერაყის ქურთებსაც და სხვა ქურთებსაც, მათ შორის ირანის ქურთებსაც აქ რესპუბლიკაც კი შექმნა მან საბჭოთა კავშირმა. მიუხედავად ამისა, ესეთ კავშირები არ არსებობდა. თუმცა დღეს, ნუ აშკარად შეიმჩნევა ის, რომ ახალ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში არის გაზრდილი ინტერესი, განსაკუთრებით ეს შეიძლება ვთქვათ ერაყის შემთხვევაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ სინჯარის ტრაგედია, აქ იეზიდების პრაქტიკულად ეთნიკური განადგურება ისლამური სახელმწიფოს მხრიდან. ამიტომ აი სოლიდარობის განცდა მათ აბრუნებთ იმ მათ ხალხთან, ასე რომ ვთქვათ, და ძირებთან, ხო, ფესვებთან და გარკვეულ ეროვნულ სოლიდარობას იჩენენ ამ ხრივ და ისინი ვთქვათ სოლიდარობას უცხადებენ იმ ხალხს, რომლებიც შეეწირა არამხოლოდ ვთქვათ მაგალითად ამ ისლამურ სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლას, არამედ ვთქვათ სადამ ჰუსეინის რეჟიმის მიერ ვთქვათ განხორციელებულ სამხედრო დანაშაულებებს. ნუ ამ ყოველდან გამომდინარე, მათ აქვთ ერთგვარი სოლიდარული განცდა, ეროვნული სოლიდარობის გამოხატულება, რომელსაც ავლენენ როგორც ვთქვათ
ერაყის, ისევე სირიის, ან თურქეთის, ან ირანის იაზიდების შემთხვევაში. თანამედროვეობაში უკვე როცა თქვა საზღვრები გახსნილია და მეტი შესაძლებლობები არსებობს, რომ ადამიანები წავიდნენ იქ და ვთქვათ, ნახონ, უკვე არსებობს ეს მისვლა-მოსვლა, ნუ გარკვეული ურთიერთობები და პირდაპირი ფრენებიც არის. კი, რასაკვირველია და ნუ საქართველოში არსებობს ესე ვთქვა, იეზიდური ცენტრი უკვე შეიქმნა. კულტურული ცენტრი. კულტურული სახლი, კი, იეზიდის, ნუ სადაც ნუ ერთგვარი შეხვედრები ხდება, იმის გამო რომ ეს შეხვედრები აქამდე ნუ პრაქტიკულად იყო რასაკვირველია, მაგრამ უკვე საფრთხე იყო იმის, რომ იეზიდებიც ამას ამბობენ თვითონ, რომ ის იდენტობა იკარგებოდა, იმიტომ რომ მათ ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება არ ჰქონდათ. ნუ უკვე ეს ცენტრი უკვე საშუალებას იძლევა, რომ მათ ისინი კიდევ უფრო დაუახლოვდნენ ერთმანეთს და ამდენად ის იდენტობა, რომელიც ჰქონდათ, თქვა, შეინარჩუნონ და კიდევ უფრო ჩამოყალიბდეს ის ქართული, თქვა, ავტონომიური იდენტობა, ქართული იეზიდი, ქართველი იეზიდის, რაც მათ გააჩნიათ, თქვა, და რაც განასხვავებთ მაგალითად ერაყელებისგან. მაგრამ ამ შემთხვევაშიც აქ არის იგივე ის თემური და ვთქვათ ტრაიბალური კავშირები და ეს ეროვნული, ვთქვათ, რომ ერაყელი ქურთი მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ცხოვრობს, ესეთი რამ არ არსებობს, ისინი მაინც იმ ტომობრივ მოწყობასთან არიან დაკავშირებული. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო, ბევრი რამ ახალი გავიგე. ჩვენი სტუმარი იყო პოლიტოლოგი ზურაბ მენაღარიშვილი. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მიყვავდა მე გოგი გვახარიას. გოჩა ლეჟავა იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. ნახვამდის.